Амгорат, рогурцу кое магарсенет, так и да вертхов мида шегарсенот. Натриумис ионепс, акс специфиури археби, ромелта гарсни шемтховаши, натриуми гадаинацулепс мембранис гарита зедапиридан, шига зедапирис агента. Хочорис эс исети сичкари да исети систрафит мимдинареобс, ром ам процесс дарквес аншлюзи. Ану алрисебури шехцева мембранис гарита зедапиридан, шигнита зедапирис агента. Айткос импробе натриумис ионеби мембранис шигнита зедапирс, айам архис гарсни шемтховаши. Архис гахсна შესაძლებელია, კიდევ ერთხელ მოგახსენებ, სპეციფიური ნეირომედიატორის და ეს აცეტილქოლინი, სწორედ გახლავთ, ეს ყველაზე აქტიური, ასე ვთქვათ, და ყველაზე ფართოდ ბჭყალებში გამოყენებული ნეირომედიატორი, რომელიც ამაგზნებელ ნეირომედიატორთა ჯგუფს მიეკუთვნება. მოქმედებს რა აი ამ თავის შესაფერის საიტებზე, იხსნება არხი და ნატრიუმი იწყებს შესვლას. Макрам ахла заинтересуа განვიხილოთ ის საკითხი, შესაძლებელია თუ არა ამ არხის დაბლოკვა ისე, რომ ნატრიუმის იონებმა შესვლა ვეღარ მოახერხონ მემბრანის გარეთა ზედაპირიდან შიგა ზედაპირზე და ამგვარად მოხდეს დაბლოკვა მემბრანის მოქმედებისა. Რა თქმა უნდა, არსებობს ასეთი ნივთიერებები, აი ლიდოკაინი მაგალითად, რომელიც აქტიურად გამოიყენება მედიცინაში, როგორც კივილგამაყუჩებელი საშუალება. აი ლიდოკაინის ზემოქმედებით ხდება სწორედ აცეტილქოლინის არხის დაბლოკვა, რის გამოც ნატრიუმის იონები ვეღარ შედიან მემბრანის გარეთა ზედაპირიდან შიგნითა ზედაპირზე და ტკივილის შეგრძნება ამგვარად შესაძლებელია შემცირდეს. Амас დიდი მნიშვნელობა აქვს მედიცინისთვის, ვინაიდან ზოგიერთ შემთხვევაში ოპერაციების დროს და რაღაცა манипуляციების დროს აუცილებელია ტკივილის შემცირება და ამგვარად მოხერხდეს სამედიცინო манипуляციის ჩატარება. Аем слайдзе ჩვენ მოცემული გვაქვს нервული ბოჭკო, სხვადასხვა სახის нервული ბოჭკოები და ის სტიმული, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს იმპულსის გატარება нервულ ბოჭკოში. Უნდა გითხრათ, რომ პერიფერიიდან ცენტრალური нервული სისტემისაკენ ეს შეგრძნების იმპულსების გატარება ხდება სპეციფიური წარმონაქმნებით, რეცეპტორებით, რომელთა შესახებაც ჩვენ მომდევნო ლექციაზე ვილაპარაკებთ უფრო დეტალურად და უფრო ღრმად, ასე ვთქვათ. Აქ მინდა პატივი მივაგო, ასე ვთქვათ, იმ მეცნიერებს, რომლებმაც შეისწავლეს ნერვული იმპულსის გატარება ნერვულ ბოჭკოზე. ეს გახლავთ ხოჩკინი და ჰაქსლი. მათი მეცადინეობით და მათი სამეცნიერო მოღვაწეობით შესაძლებელი გახდა დადგენილიყოს სწორედ ის პროცესები, რომლებიც ნერვულ ბოჭკოში მიმდინარეობს. ხოჩკინს და ჰაქსლის ამ თავიანთი, ასე ვთქვათ, შემოქმედებისთვის და მოღვაწეობისათვის ნობელის პრემია მიენიჭათ. აი აქ მოცემული გვაქვს ჩვენ გამზომი ხელსაწყო, რომელიც აღრიცხავს ნერვული იმპულსის რომელიც აღრიცხავს ნერვულ იმპულს, რომელიც ამ ნერვულ ბოჭკოში გატარდება. ზუსტად ასევე, როგორც იზოლირებული ნეირონის მემბრანაში, ასევე აი ამ ნერვულ ღეროში ეს პროცესები ლოკალურად ალაგ-ალაგ განვითარდება. ესე იგი, თუ კი ჩვენ ვახდენთ სტიმულაციას რაღაცა გარკვეული ხელსაწყოთი, ეს იქნება ქიმიური, ეს იქნება პიპეტით დავუშვათ რაღაცა ნივთიერება შევიყვანეთ, თუ ელექტროგამღიზიანებელი, სპეციალური ელექტროდი თავსდება აქა და ელექტრული გამღიზიანებით ხდება ამ იმპულსების გარედან მიწოდება, ნერვულ ბოჭკოზე აღირიცხება პოტენციალი, რომლის ბუნებაც ზუსტად აი როგორც მემბრანაზე მოგახსენეთ, ნატრიუმის იონების შეღწევასთან არის დაკავშირებული და აგზნების პოტენციალის აღმავალი მუხლი სწორედ აი ამ ნატრიუმის იონების მოძრაობას უკავშირდება. აღსანიშნავია ის გარემოება, რომ ნერვულ ბოჭკოზე, რომელიც დაფარულია მიელინის გარსით, აი ამ სლაიდზე სწორედ ეს არის ნაჩვენები, აი ეს მიელინი
ტერმინის გარსი გახლავთ, რომლის საშუალებითაც ხდება ნერვული ბოჭკოს, კონკრეტული ნერვული ბოჭკოს იზოლაცია ნერვული სისტემის სხვა წარმონაქმნებისაგან. მიელინის გარსი, აი აქ ნაჩვენები ამ სლაიდზე, როგორ ელექტრონული მიკროსკოპით არის ეს სურათი აღებული და აქაც როგორ ფარავს ნერვულ ბოჭკოს ეს მიელინის გარსი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ ნერვული ბოჭკო იყოს იზოლირებული და დაცული დამაზიანებლებისაგან. დამაზიანებელი სხვა შორის ძალიან ბევრი შეიძლება მოხდეს ნერვულ სისტემაში, ეს იქნება ქიმიური ნივთიერებები, ეს იქნება სხვადასხვა შხამები თუ ასე შემდეგ. და აი ამ მიელინის გარსის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ნერვული ბოჭკოს ფუნქციური მთლიანობის დაცვის თვალსაზრისით. აქ ჩვენ ხედავთ, რომ მიელინის გარსი მთლიანად არ ფარავს ნერვულ ბოჭკოს. არის რაღაცა პატარა უბნები, სადაც ეს მიელინის გარსი არ არის. ძალიან გთხოვთ, ეს ამას მიაქციეთ ყურადღება, იმიტომ რომ სწორედ ეს რანვიეს სივიწროვე, ან რანვიეს შევიწროვება არის ძალიან მნიშვნელოვანი წარმონაქმნი აგზნების გატარებისათვის. ახლა ჩვენ უნდა გავიხსენოთ ერთი რამ, რას წარმოადგენს სიტყვა სალტო, ნახტომს. აი სწორედ რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ნერვულ ბოჭკოში იმპულსი გადადის ნახტომისებურად და ამას ჰქვია იმპულსის სალტატორული გავრცელება. და რატომ სალტატორულად? აი სწორედ ამ რანვიეს სივიწროებში ხდება აი ეს აგზნების პროცესები და ეს ერთი უბნის აგზნების პროცესი აღმოჩნდება. თუკი ჩვენ აი აქ აი ამ უბანში მოვახდენთ ამ ბოჭკოს გაღიზიანებას და აქ მოხდება ბოჭკოს დეპოლარიზაცია, რის ხარჯზეც, რის დროსაც ხდება ნატრიუმის იონების განლადობის ცვლილება და ნატრიუმის იონები მოთავსდებიან მემბრანის შიგნით და ზედაპირზე, აი ამ დროს მოხდება ამ პატარა უბნის აგზნება რანვიეს შევიწროებაში. და როგორც აღმოჩნდა, როგორც ეს ხოჭკინმა და ხალხმა აღმოაჩინეს აქსონის გიგანტური კალმარის აქსონზე, ეს ნახტომისებურად ხდება შემდეგ უბნებზე ამის აგზნების გადაცემა. რატომ აირჩიეს ხოჭკინმა და ხალხმა ეს კალმარის ეს გიგანტური აქსონი? ერთი არის ძალიან გრძელი, 1 მეტრის სიგრძის, ადვილად მანიპულაცია შეიძლება მასზე, ადვილად ჩადის ელექტროდი, გაღიზიანებაც ადვილად ხერხდება და აგზნების დენის რეგისტრაციაც შესაბამისად ადვილად ხორციელდება. რა წუთშიც ერთი უბანი აიგზნება და ხდება მისი იმპულსის გადაცემა სხვა უბნისკენ, აქ აღდგება საწყის უბანზე აღდგება მემბრანული პოტენციალი. მემბრანული პოტენციალის აღდგენის შემთხვევაში, წინა ლექციაზე მოგახსენეთ და მინდა შეგახსენოთ ისევ, კალიუმის იონების რაოდენობა გროვდება მემბრანის გარეთა ზედაპირზე. და ასეთ შემთხვევაში, აი სწორედ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობდით აგზნების პოტენციალზე და მის კონფიგურაციაზე, დაღმავალი ფაზა აგზნების პოტენციალის შეესაბამება კალიუმის იონების გავრცელებას მემბრანის შიგნით ზედაპირიდან გარეთა ზედაპირზე და თითქოს გროვდება კალიუმის იონები გარეთა ზედაპირზე. აი რა არის საჭირო იმისათვის, რომ ეს კალიუმის იონები დაბრუნდეს საწყის მდგომარეობაში? თურმე მემბრანაში არსებობს ეგრეთ წოდებული კალიუმ ნატრიუმის ტუმბო. და აი მე რომ ვახსენე ადენოზინ ტრიფოსფატი, სწორედ ეს ნივთიერება განაპირობებს ამ ტუმბოს მუშაობას ენერგეტიკული თვალსაზრისით. ამ ტუმბოს ჩაებმება ბრჭყალებში, ვთქვათ, იმიტომ რომ ჩაბმის მექანიზმი ოთხმოს ჩემთვის არ არის ცნობილი. ნატრიუმის იონები ჩაებმება აი ამ ტუმბოს ერთ ნაწილს, გადაადგილდება თავისი საწყის მდგომარეობისაკენ ციტოპლაზმიდან მემბრანის გარეთა ზედაპირზე, ხოლო კალიუმის იონები ასევე აი ამ
тумбос мешуобит дабрундеба თავის საწყის მდგომარეობაში мембрани შიგნითა ზედაპირზე და мембрана და შესაბამისად უჯრედი თუ ნერვული ღერო კვლავ მზად არის ახალ გაღიზიანებას აგზნებით უპასუხოს. Ай, ак, ам слайдзе, сцорет эс импульси гвак клав моцемули да натриумис ионების მოძრაობა თავისი ელექტრული და ქიმიური გრადიენტის შესაბამისად membrane-ის შიგნით და ზედაპირისაკენ და შემდეგ, ესე იგი, კალიუმის იონების მოძრაობა ეს მოსვენების მდგომარეობაში გახლავთ, ეს იმ შემთხვევაში, როდესაც აგზნების პროცესია, პროცესი მიმდინარეობს ეს ორი, ასე ვთქვათ, ხაზი და შემდეგ როგორ ხდება импульсис гавцелеба ერთი უბნიდან მეორე უბნისაკენ. როგორც ხოჭკინმა და ხალხსმა აჩვენეს, ეს ხდება სწორედ აი სალიდატორულად და ეს ძალიან დიდი გამოხმაურება მოიპოვა ამ აღმოჩენებმა და წარმოადგენს ფაქტობრივად საფუძველს ნეიროფიზიოლოგიისა და ელექტროფიზიოლოგიის, რის გამოც მათ სწორედ მიენიჭათ ეკლსთან ერთად ნობელის პრემია. Ай, ам слайдзе начვენებია მიელინის გარსის მნიშვნელობა. Ჩვენ ვთქვით, რომ მიელინის გარსი იზოლატორის როლს თამაშობს, მაგრამ საკმარისია დაზიანდეს მიელინის გარსი და დემიელინიზაცია მოხდეს ნერვული ბოჭკოსი, იმპულსის გატარება ფერხდება. Ახლა შეიძლება დაისვას ასეთი კითხვა: უმიელინო ნერვული ბოჭკოები არსებობს თუ არა ნერვულ სისტემაში? დიახაც არსებობს. ჯერთი მიელინის ნერვული ბოჭკოების ზომა, მათი სისქე განაპირობებს ამ იმპულსის გატარებას. რაც უფრო სქელია ნერვული ღერო, მით უფრო სწრაფად ატარებს ნერვულ იმპულსს. რაც უფრო მიელინის გარსი, რაც უფრო დიდია, მით უფრო მეტად ხდება ეს რანვის შევიწროებების ხარჯზე. Слаби მეორე კითხვას. Შეუძლია თუ არა არამიელინიზირებული ნერვულ ბოჭკოს გაატაროს იმპულსი? რა თქმა უნდა, შეუძლია. Да, სწორედ ეს მაგალითია აი ამ слайдზე მოყვანილი. Მაგრამ საქმე იმაშია, რომ არამიელინიზირებულ ბოჭკოში ყოველი უბანი გამოდის, რომ ყოველი აგზნებული უბანი მოქმედებს როგორც ამაგზნებელი და გამაღიზიანებელი, ჯერ გამაღიზიანებელი და მერე ამაგზნებელი მეზობელი უბნისთვის და ეს ყოველი უბანი არის გრძელი გზა განსხვავებით რანვიეს შევიწროვებებისაგან. რანვიეს შევიწროვებებზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნახტომისებურად სალტატორულად ხდება პროცესის გავრცელება, აგზნების პროცესის გავრცელება. Кидევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აგზნებადი ქსოვილებისათვის დამახასიათებელია რეფრაქტერობა, ანუ ერთადერთი კანონი, ფაქტიურად მუშა კანონი, რომელიც ფიზიოლოგიაში არის, ეს გახლავთ სულანარაფის კანონი, ანუ თავსად როგორ გითხრათ, აი ასე შეიძლება ითქვას, აგზნებადი ქსოვილი აგზნების დროს აუგზნებადია, ანუ ამ პროცესში, როდესაც წარმოიქმნება ეს აგზნების პოტენციალი, ახალ აგზნებას აგზნებადი ქსოვილი ვეღარ პასუხობს.